გადაწყვეტილების შემდეგ, რაც გულისხმობდა ამერიკის შეიარაღებული ძალების გაყვანას ჩრდილო-აღმოსავლეთ სირიიდან, თურქეთის შეიარაღებულმა ძალებმა ჩრდილოეთ სირიაში დაიწყო სამხედრო ოპერაცია კოდურის სახელწოდებით „მშვიდობის წყარო“. თურქეთის იერიშის პარალელურად მსხვერპლის რაოდენობა იზრდება სირიის აღნიშნულ ტერიტორიაზე. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში დემოკრატებიც და რესპუბლიკელებიც გმობენ პრეზიდენტ დონალდ ტრამპის ადმინისტრაციას ამ გადაწყვეტილებას. ტრამპის საგარეო პოლიტიკა ბოლო წლების განმავლობაში არაერთხელ მოქცეულა კრიტიკის ქვეშ. ჩვენ შოთა პაპავასთან ერთად უნდა მიმოვიხილოთ ეს საკითხები, რომელიც არის ბერკლის უნივერსიტეტის დოქტორანტი და ძალიან კარგად იცნობს იმ თემებს, რაც ეხება ამერიკას და მის საერთაშორისო პოლიტიკას. თუ არის ბატონი შოთა ხაზზე. საღამშვიდობის. და გამომშვიდობის სასიამოვნო უნდა თქვენთან საუბარი. აქვე უნდა მეთქვა, რომ თქვენ გვერდებით ამერიკიდან. არა, არა. არ ხართ ამერიკაში, ამჯერად არ ხართ ამერიკაში. არა. ჯერჯერობით იქნება თბილისში ვარ. მოკლედ, მაგრამ ძალიან კარგად იცნობთ ამერიკის ამბებს და იმ ამბებს, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ და არა გარჩიეთ შემთხვევით ამ თემაზე სასაუბროთ. ბატონ შოთა, მოდი დავიწყოთ ცოტა თავიდან, რომ აყურებლისთვის იყოს უფრო ცხადი. დღეს ბუნებრივ ამერიკის საგარეო პოლიტიკაზე როცა ვსაუბროთ, აქტუალურია თურქეთის კონტექსტი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ღონისძიებები, არ ვიცი თუ ქვია თუ არა, მოხდა ამ დღეების განმავლობაში თურქეთმა, რაც გააკეთა, იყო ძალიან მნიშვნელოვანი ასევე საქართველოს კონტექსტშიც. მოდით დავიწყოთ 2018 წლიდან, როცა თურქეთში ჩატარებული კვლევებით მოსახლეობის მხოლოდ 3% იყო პოზიტიურად განწყობილი ამერიკის მთავრობის მიმართ და ეს აიხსნებოდა იმით, რომ ამერიკის მთავრობა მაშინ სირიის ქურთებით დასახლებულ რეგიონს უჭერდა მხარს. მაშინ პოლიტოლოგები, პოლიტიკოსები იყვნენ მოწადინებული, რომ და მოუწოდებდნენ თურქეთს, რომ ამერიკასთან დაელაგებინა ურთიერთობა. აი გადის ერთი წელი და წელს აბსოლუტურად განსხვავებულ ნაბიჯებს ხედავთ ამერიკის მხრიდან. ამერიკამ გაიყვანა სირიის ტერიტორიიდან ჯარები, სადაც პრინციპში რაღაც უკან მიყვა თურქეთი და იქ აპირებს რაღაც სამხედრო ოპერაციები განახორციელოს ქურთების მისამართით. ამერიკის კონგრესში გაკეთდა ძალიან მკაცრი განცხადებები, რომ ტრამპმა ესე უხეშად თუ რა ვთქვათ, მიუგდო ქურთები თურქეთს განადგურებისთვის. აი გვითხარით, რა მოხდა, რა ხდება საერთოდ და რას უნდა ველოდოთ ორი სახელმწიფოს აი ამ ქმედებებით? ძალიან სახიფათო და სამწუხარო რაღაცა მოხდა. ამერიკამ ფაქტობრივად უღალატა თავის მნიშვნელოვან პარტნიორს, ქურთებს, რომლებმაც გადამწყვეტი როლი ითამაშეს ISIS-ის დამარცხებაში თავის დროზე და საკმაოდ უჩვეულო რაღაცა მოხდა, რის გამოც რესპუბლიკელების, როგორც თქვენ თვით და დემოკრატების გმობენ პრეზიდენტ ტრამპის ამ ქმედებას, რომ ამერიკამ ფაქტობრივად მიატოვა ხალხი, რომელმაც გადამწყვეტი როლი ითამაშა იმ მისი შესრულებაში, რომელიც მან დაისახა თავის დროზე ISIS-ის დამარცხებით. მიატოვა თურქეთის ამარა, რომელიც დაპირისპირებულია ამ როჟავას ქურთულ ძალასთან 80-იანი წლებიდან და სავარაუდოდ ახლა თურქეთი მათ ამოწყვეტას დაიწყებს და ამერიკა ამაზე თვალებს დახურჯავს. ასევე ალბათ სახსენებელია აქ, რომ ამით ამერიკამ პირდაპირი დარტყმა მიაყენა მთელ ევროპას, რადგან თითქოს ეს მხოლოდ თურქეთის და როჟავას პრობლემაა, მაგრამ რეალურად ამ ქმედებით დარტყმა მოხდა ასევე ევროპაზე, რადგან ევროპას აქვს შეთანხმება თურქეთთან, რომ თურქებს მიიღოს დევნილები სირიიდან იმის მაგივრად, რომ ისინი მიიღოს ევროპამ. რამოდენიმე მილიარდიანი შეთანხმება აქვს თურქეთთან და ეხლა თურქეთი არის იმ პოზიციაში, რომ შეუძლია ევროპის ფაქტობრივად მორალური შანტაჟი და იმის თქმა, რომ თუ თქვენ არ გაჩუმდებით და თვალებს არ დახუჭავთ იმაზე,
როჩვენ ვანადგურებთ თურქებს, მაშინ ჩვენ შემოუშვებთ ევროპაში იმ სირიელთა ტალღას, რომელსაც აქამდე ვაჩერებთ. ბატონო, აქვე უნდა კითხოთ, სანამ გადავალთ ქრონოლოგიურად კიდევ სხვა თემებს დაუბრუნდებით. ტრამპმა თქვა ტვიტერზე, დაწერა, რომ არ მიუტოვებია მას სირია. რითი უნდა აუხსნათ, აი როგორ ახსნით თქვენ ტრამპის ამ განცხადებას და ამ პოზიციას? ეს არის რაღაც საერთაშორისო საზოგადოების დასანახად გაკეთებული განცხადება? რას ფიქრობს ტრამპი, რა აქვს ჩაფიქრებული? თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ამბობს სხვა რამეს და რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ სხვა რაღაცები ხდება? რა თქმა უნდა, ძალიან რთულია ტრამპის ტვიტერის გამონათქვამებზე ან ნებისმიერ სხვა გამონათქვამებზე სერიოზულად ლაპარაკი. რეალურად რას ფიქრობს ტრამპი, შეუძლებელი შეკითხვა, იმიტომ რომ პირველ რიგში უნდა გავიაზროთ ჩემის აზრით, როგორი ანომალიური მოვლენაა პრეზიდენტ ტრამპი და მისი ადმინისტრაცია ამერიკის ისტორიაში და ქართულ კონტექსტზე ცოტა რომ იმას ვნახავ, მე მგონი ბოლომდე გააზრებული საქართველოში არ არის ტრამპის და ტრამპიზმის ფენომენი საქართველოში და ამერიკაშიც ბოლომდე ვიტყოდი რომ არ არის გააზრებული, მაგრამ არ განსაკუთრებულად ბრმები ვარ ამისადმი. ის აღიქმება როგორც ერთ-ერთი ჩვეულებრივი მორიგი პრეზიდენტი, რომელსაც თავის რაღაც მიზნები აქვს, რაღაცას მოწონს, რაღაცას არ მოწონს და თვითონ ჩვეულებრივად ვაგდებს ცხოვრებას. არადა ეს არის აბსოლუტური ანომალია, რომელიც არ გვევს როგორც შიდა ამერიკულ დემოკრატიულ წესრიგს, ისე საგარეო ამერიკულ პოლიტიკას, რომელსაც ყოველთვის ჰქონდა მოხტონდა ჩვენ ეს მარჯვნიდან უყურებდით, მარცხნიდან უყურებდით, არ აქვს მნიშვნელობა. ამერიკულ საგარეო პოლიტიკას ყოველთვის ჰქონდა გარკვეული სიმყარე და ტრაექტორია, მიუხედავად იმისა, თუ დემოკრატი თუ რესპუბლიკელი იყო ძალაუფლებაში. შოთა, როდესაც საუბრობთ მოსულამ დაუმთავრე ავასრულებ ტრამპის მოსულამ, სწორედ ეს თანმიმდევრობა დაარღვია. ანუ ახლეთშილი ამერიკა არამხოლოდ შიდა პოლიტიკურ ვითარების გამო და შინაური პოლიტიკის ვითარების გამო კიდე ცალკე ახავია, მაგრამ ასევე ამერიკული საგარეო პოლიტიკა გახდა აბსოლუტურად არაწინასწარ მეტყველად. ყველაფერი შეიძლება რომ მოხდეს და შესაბამისად ტრამპმა რა თქვა ტვიტერზე არაფრის მაჩვენებელი რეალურად არ არის, გარდა იმისა რომ ეს არის ადამიანი რომელიც მაქსიმალურად ცდილობს რომ დაფაროს თავისი ხმედებები და წარმოაჩინოს დაიცვას თავისი თავი, მაგრამ ის რომ ტრამპს რა გარკვეული პოლიტიკა რეალურად ეს უნდა, მაგრამ მე ისეთი ძალიან საშიშ დროში ვცხოვრობ, თუცა უკვე ამერიკულ საგარეო პოლიტიკაზე, სწორედ მისი მწიფე და არა კონსტანტური ხასიათისა. კონსტანტები თუ არსებობდა ამერიკულ საგარეო პოლიტიკაში, დღეს ისინი ყველა მოშლილია და სწორედ ამის გამო არის შესაძლებელი რომ მოხდეს ისეთი რაღაც, რომ გუშინ ვიყავით პარტნიორები, მაგრამ დღეს შეიძლება ვიყალატოთ. აი ზუსტად ეს არის შოთა საინტერესო, როდესაც საუბრობთ ამერიკის საგარეო პოლიტიკის შესახებ და მყარ ურთიერთობებზე, პარტნიორობაზე, საქართველოსთან მიმართებაში რამდენად შეიძლება იყოს ასე ვთქვათ სანდო მხარდაჭერა. ერთი არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და საკითხი და ასევე მეორე მნიშვნელოვანი თემა, აი ეს კონკრეტულად მიმდინარე მოვლენები, როგორ შეიძლება აისახოს საქართველოსზე, როგორც ეკონომიკური მიმართულებით, ასევე უსაფრთხოების საკითხი კითხვის გათვალისწინებითაც. ეკონომიკური მხარით ახლა რეგიონში ომი და ტოვილების ტალღები, მე არ ვთვლი კომპეტენტურად რომ ვთქვათ კომენტარი გავაკეთო, ან ვიცინას ამეთქვა ამან რა გავლენა შეიძლება იქონიოს, თუმცა პოზიტიური გავლენის შესაძლებლობა ცოტა შედა და მხოლოდ ცუდი შეიძლება მოყვეს ამას, თუმცა ამაზე ძალიან სიბრმავეა ქართულ საზოგადოებაში, ხო, ანუ სულ რამოდენიმე 1000 კილომეტრის დაშორებით ბომბა ან ხალხს და ჩვენთან თითქოს არაფერიო, მაგრამ უსაფრთხოებას რაც შეეხება, ანუ აქ თუ სწორედ მესმის ჩვენი მითითება და რუსეთს თუ გულისხმობს და საქართველოს რუსეთის ურთიერთობას და საქართველოს უსაფრთხოებას რუსეთ
უთიერთობაში ჩემის აზრით სამწუხაროდ აქაც მოშლილია ყველანაირი კონსტანტა და აქაც აღარაფრის გარანტია არ არის. აქედან გამომდინარე ყოველ შემთხვევაში მე ძალიან ველი 2020-ის ამერიკულ საპრეზიდენტო არჩევნებს იმიტომ რომ იმედი მაინც ის არის რომ იქნებ დაბრუნდეს რაღაცა წესრიგი რომელიც აქამდე არსებობდა. შოთა, თქვენ უკვე ახსენეთ რუსეთი და იმ თემაში, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ახლა ამერიკის საგარეო პოლიტიკა, თურქეთის ფაქტორი, საქართველოს კონტექსტი, ბუნებრივია გვერდს ვერავლით რუსეთს, ხომ? მით უფრო იმის გათვალისწინებით, რომ ბოლო პერიოდში თურქეთის ხელისუფლების დაახლოება რუსეთის მთავრობასთან უკვე არის ძალიან თვალშისაცემი, იგივე იარაღის შესყიდვა, შეხვედრები ერდოღანის და პუტინის და რაღაცა დათბობა და დათკბობა ამ ურთიერთობის და რაღაც შორიდან ისე ჩანს, რომ ერდოღანს აქვს რაღაც აი ამ აღმოსავლეთთან პარტნიორების ძალიან დიდი იმედი და შეიძლება რაღაც გარანტიადაც წარმოუდგენია ალბათ. იმიტომ რომ ისი ქმედებები და ამერიკასთან უთანხმოება მიანიშნებს იმაზე, რომ სუვერენობისკენ აქვს მიდრეკილება აი ამ გარანტიებით თურქეთს, ხო? არ ვიცი, შესაძლებელია ჩემი მოსაზრებაა და თქვენ არ მეთანხმები, თქვენი აზრი მითხარით. მაგრამ აი ამ სამ კუთხეში, რუსეთი, ამერიკა, თურქეთი და მათი ურთიერთობები, რამდენად არის მნიშვნელოვანი და რაზე გავლენას მოახდენს ის საქართველოზე? მით უფრო როცა რაღაც ერთი მხრივ მეზობელი არის თურქეთი და ნატოს წევრია, ამერიკასთან ჩვენ მისწრაფება გვაქვს და დასავლეთისკენ და დიდ მოკავშირედ მივიჩნევთ და გვერდით კიდევ არის რუსეთი ძალიან დიდი კონტექსტით გათვალისწინებით. აი ჩვენს ადგილს და როლს სად ხედავთ მომავალში? ანუ ჩვენთვის ჩემს აზრით პრობლემა ის ჩვენ საქართველოს მომავლის დეტალებზე ვერ გეტყვით, მაგრამ ჩვენთვის პრობლემა არის ის, რომ დღევანდელი პოზიცია არის ის, რომ ამერიკა გადის იმას პარეზიდან, რომელზეც ჩვენ გვინდა რომ ის იყოს, ხო? ანუ თითქოს ერთის ხრივ შესაძლოა ამერიკული იმპერიალიზმის კრიტიკა და ვიღაცას მაცნივაც თქვათ გაუხარდეს, რომ ამერიკული იმპერიალიზმი შევიწროებულია იმიჩი, რომ ის საერთაშორისო ასპარეზზე ახლა უკანიხევს, მაგრამ რეალურად არსებობს ჩარევა და არსებობს ჩარევა, ხო? ანუ სამწუხაროდ იქ სადაც ჩარევა საჭიროა, იქ აღარ ერევა ამერიკა და სადაც არ არის საჭირო ჩარევა, იქ ერევა, ხო? ანუ არასწორი აქცენტებია დასმული და რაც შეეხება ამ სამ კუთხეს, რომელზეც თქვენ შემეკითხეთ, ხო, უბრალოდ ჩანს ისე, რომ რეგიონი ზოგადად, არამხოლოდ საქართველო, შესაძლოა მიტოვებული იყოს, მაგრამ საქართველო აქ არ არის მთავარი ამ თამაში, ხო? აქ ჩვენ პაიკი თუ არც ეგეც კიდე კარგია, ბრაც უფრო დიდ რამეზია დარაზმული პუტინი, დიდ რამეზია დარაზმული ერდოღანი, ფაქტობრივად ევროპის მოშლა დაშლაზე, ფაქტობრივად ამერიკის მოშლა დაშლაზე და დღესდღეობით გამოიყურება ისე, რომ მათ წინააღმდეგობა არ აქვს, ამერიკისთან წინააღმდეგობა არ აქვს, იმიტომ რომ ამერიკას ყავს პრეზიდენტი, რომელიც პირდაპირ და არაირიბად რო თქვათ, ეთაყვანება დიქტატორებს, ხო? ერდოღანის და პუტინის გამაერთიანებელი ნიშანიც ეს არის და არამხოლოდ ამ ორ დიქტატორს, ხო? ზოგადად მიდრეკილება აქვს ავტორიტარიანიზმისადმი ტრამპს, მაგრამ შესაბამისად აქედან გამომდინარე მე ისევ გაუსმევდი იმას, რომ ის რაზეც ქართველები ხშირად არ ფიქრობენ, ანუ ამერიკული შიდა პოლიტიკა დღეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. იმიტომ რომ ამერიკის გარე პოლიტიკა პირდაპირ გადაწყვეტილი იქნება შიდა პოლიტიკით და რა სიტუაცია იქნება 2020-ში.
Shotam, I saw Italian scientists or Rogers Quit, Rogers Agnishneta, Kik, whatever, pro Didi Misnebi, Rogers Turkatis Taurobis, as I was for Quakness, machine rad, gilly shade leva, H. Ero, some concrete all Amotaneps, rats, Turkatis Tauroba, Masat, Kartella, Rodsets, Samkadro, Operatias, Ab Irebda, it's Rebda, da, Samutanebi shade leva, Opilio extremist, all Dajkupe, Biscanat Gureba, Usapto, Zoni Shekna, Turk. Samkret Natalza data as a serial, Devnilebis, Dabruneba, Sakutar Sahlepshi. Machine Rogor Shades Leba, Shelhedotam, Amutanepsta, Rag on Texture Gan with Hillot. Anu, Erdogan's memory is a Sakmelino to Yodro, Rodesat Mas, Shida of Stambulis region, Shida Saputrebit. Ziria Trebo, the popular of Arcauda, dress serial Shemosevamon, yes, Ukrasha to Puri perspective in Ho, Dalian Bersatu Kachi, da Kurteb, the serial, the Ampala Pez, Opereba, Dapereba. The reaction is because Andrew Sashwale Basro came to his house to the position of the Kuranash. Oh, Rodesat, well, a very cheap media dynamic and room opposition as the organ with Harebuli Hoda. Osakme Mara, Piriki dresses from Karet Moj Deba, Turkets, Suprometi, Perketi, Europe is in Arndek, the Europe Astan, Savage Road, Da, Robot Bashar Asadi Moj, the Syria, Sister Moj, the Turkets, the Pidet, the Hani, Ostad, not Turkets, Putin, Osmond, yes, of course. Shut up. Trank Ido Conduct, it have a Bunabrivia, Dan Saint Ereso, Iknabot, Quenimosa, but whom touch and producer of a Gubner and Roshi, right? Avita, Amito Mesk, it have been Momoli, Eterebis, Gada, Dot, Outsuba Tuna Dabrund, that's Quench and Setershida Gavag Zelep, Tamas, Sauber, Streski, Unabi, Italian Mokalit, Italian Mokalit, Italian Mokalit, Italian Kidapataragas, Anu, Isrom, Rampia, Anomalia, American Politicashi. Chuen Arunda with Quartes Robots, Gauntlet of Hoba, Trump is Midomiliche, Karet, Chansar, Orpus, Chansar, Schels, National Schels, or rather to serve the 20th and Momoshi Laparax, Iknevoda to East Rome, Robots Armoshua, Liberal American, Liberal Democracy, and Trump, and Trump Yararis. Avadeba, is the Avadebis symptomia. By Amaze, Imedia, Vimshele, Esatas Paganda. Didi Madloba, Amdak Ido Swa Bevri Temar, Isasa Broad, Sakartos Kontashira Tari, Nishtovani Madloba, Shota, Dagem Shido Babits.